ორშაბათს გოგონა გავიცანი, გოგონა ნახატი ყავ მესანი. მისი ღიმილი და დავალები სამშაბათს გამიხდა საფიცარი. ოთხშაბათს წერილი გავუგზავნე და თავს მოსაკლავად ვიმედებდი. ჩემი გასაჭირი ავუხსენი ჩემი ეჭვები და იმედები. პარასკევს პასუხი მომივიდა. ვაიმე ბედო უკეთურო, დაბერებულ ხარო გნოლებითა. ცოლ-შვილს მიხედეო უბედურო. თეთრად გავათენე პარასკევი, ფიქრში გავატარე შაბათ-კვირე. თავმოჭრილი ვარ თქო დავასქვენი, ხო და თავის მოკლაც დავაბირე. მოვიდა მეორე ორშაბათი, ისევ შემეფეთა ის უღმერთო. ელვამ და მე არა გოჯებამდე დილა მშვიდობისას გისურვებთო. მე ახლა თავის მომკვლელი ვარ. უნდა სხვანაირად ვძლი ოსვებეც, მე ვიცი რაც უხერი ვარ, ლექსებს დავწერ და ვიოცნებებ. ღმერთია ჩემი მწყალობელი, მე კი იმ ღმერთოს მგალობელი.